Георги Маргвелашвили чемиде срулият საქართველოს არჩევანია მსგავსი შინაარსი სტატუსი გამოაქვეყნა დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატმა სოციალურ ქსელში. ჩაო ფუტკარაძემ სტატუსთან საარჩევნო კაბინაში გადაღებული ფოტოც დაურთო, სადაც ბიულეტენზე პრეზიდენტობის კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი იყო შემოხაზული. დეპუტატი აცხადებს, რომ გიორგი მარგველაშვილის მხარდამჭერია და მის გამარჯვებაში დარწმუნებულია. ჩაო ფუტკარაძე ფიქრობს, რომ ფოტოს გამოქვეყნებით კანონი არ დაურღვევია და სოციალურ ქსელში გამოხმაურების გამო ბედნიერია. ეს მიზანმიმართული ქმედება იყო. Ода ყველა депутатმა ზემდგომი უწყებიდან ამის დავალება მიიღეს. Ათხოვებს ლეიბორისტული პარტიის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი. დავით რობაქიძე депутатებს კანონის გადახედვას ურჩევს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ფაქტ კანონდარღვევად არ მიიჩნევენ. ეს ხალხი ასეთ საქციელში ჩადიოდნენ აღორძინების დროს. კეთილი ინებოდა კანონები წაიკითხო, სადაც გარკვეული წერია, რომ კაბინაში ფოტო ვიდეო გადაღება იგრძალება კატეგორიულად გამომდინარე აქედან თუ ეს მათი გადაღებულია და არ არის გადაღებული იმისათვის რომ საჯარო მოხელეებს ენახვებინა თავისი პატრონისთვის ვისაც დღეს კუც უკაცუნებენ იმათვის ენახებინა რომ აი ცფე რა კარგი ბიჭები ვარ ჩემოუხაზეთ რა თქმა უნდა დავალება ეს იყო მიზანმიმართული ქმედება რათა გაეფრთხილებინათ საჯარო მოხელეები რომ ხო იცით რა უნდა გააკეთოთ წინააღმდეგ შემთხვევაში ელემენტარულია რომ უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ასეთ შეცდომას არ უნდა ჩადიოდეს და თუ ეს შეგნებულად არ არის გაკეთებული მაშინ კედელი ინებოდა წავიდნენ წერაკითხვა ისწავლონ ჩვენს კოალიციას ჰყავს პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი გიორგი მარგველაშვილი რომელსაც ჩვენი ამ წინა საარჩევნო პერიოდში მე როგორც ამ კოალიციის წევრი უჭერდი მხარს დარწმუნებული ვარ მის გამარჯვებაში მე მათ შეშფოთებაზე ვერ გავიზიარებ კიდევ ერთხელ ვადასტურებ რომ დუბედნიერე სიკაცი და ჯემალ ფუტკარაძე და კადრები და ის გამოხმაურებები რაც სოციალურ ქსელში ჩემს მიერ გამოქვეყნებულ ამ სურათს მოყვა ბედნიერი ვარ რომ ამას წავიკითხავ და კიდევ ერთხელ გამოჩნდა ვინ სად იდგა რას ფიქრობდა და რას აკეთებდა